ქვეყნი გზავნილი ხელისუფლებისადმი. იმოქმედეთ გაბედულად, ისარგებლეთ იმ მესიჯებით, იმ ინიციატივებით, რაც ჩამოგვაქვს ჩვენ მოსკოვიდან, გაუწიეთ წინააღმდეგობა ბოკერიების ფორმულებს, მხარი დაუჭირეთ სრულად ახალ პოლიტიკურ ფორმატ საქართველო ნატო რუსეთი. კიდევ ერთხელ იყო ამ ფორმატზე ლაპარაკი ამ შეხვედრებისას. ეს ფორმატი გვაძლევს შანსს ვილაპარაკოთ უსაფრთხოების მექანიზმებზე, საზღვრების დაცვის საკითხზე, საერთაშორისო კონფერენცია, რომელზეც იყო საუბარი და რაც დაანონს და სწორედ ამ თემებზე იმსჯელებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისარგებლო სამითი საქართველოს ხელისუფლებამ, რატო კარგავს ამ შანსს? კიდევ ერთხელ ვამბობ, გამოვა, გამოვა. არ გამოვა და რას კარგავს ხელისუფლება? კარგავს ქვეყანა. ეს ხელისუფლება არაფერს არ კარგავს. გასაგებია. დიდი მადლობა ირმა ინაშვილს, პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთ ლიდერს, პარლამენტის ვიცე-სპიკერს, რომელიც მისი პოლიტიკური გუნდის მოსკოვურ ვიზიტს აფასებდა ჩვენს ეთერში. ეხა ჩვენ ერთი საათით შევისვენებთ და დღის ამბებში 4-ზე დაუბრუნდებით დროებით.